ადამიანმა გააკეთა ის, რაც უნდოდა თვითონ და არა ის, რა უნდოდა ღმერთს. ხშირად ჩვენ ცოდვების კატეგორიებს განსაზღვრავთ ესე, რომ რამდენად სერიოზული იყო რაღაცა, მაგრამ როცა ადამიანი თვითონ ირჩევს რაღაცას, თითქოს ეს არ არის ცოდვა. აი თუ იმრუშა ეს უკვე მაგრამ არის ერთი კარგი სიტყვა, მე ეს წინამსახურებაზეც ვილაპარაკე და ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ღმერთი აკვირდება ჩვენ ცხოვრებას, ჩემო მეგობრებო. ღმერთი აკვირდება ჩვენ ცხოვრებას, ღმერთი აკვირდება ჩვენს მოტივებს, ღმერთი აკვირდება ჩვენს გადაწყვეტილებებს. და მე მინდა ეს დრო, რომელიც მოგვეცა დღეს ღმერთში, მე მინდა ის სიტყვა, რაც მოედინებოდა დღეს ჩვენი ძმის ბაგეებიდან. კარგი იქნება ეს სიტყვა ავიღოთ და დავემახსოვროთ. როცა სამუელი მივიდა საულთან და ეუბნება ხოთავი არ გეღირსებოდა, როცა უფალმა ისრაელის საჯულად და ისრაელის მეფე დაგირჩია. რატო არ გაიგონე ღმერთის სიტყვა? რატო არ წახვედი იმ გზით, რაზედაც ღმერთმა დაგაყენა და იცით რომ საულისგან პროტესტი მოდის? საული არ ეუბნება, უი მართლა შევწოდე ბოდიშით. საული ამბობს, რას ამბობ? გავიგონე ღმერთის ხმა. ისე რაც მითხრა ღმერთმა გავაკეთე. ხო იცით ეს არის პირველი მეფეთა წიგნი, მე-15 თავი. საული ამბობს, მე იმ გზით წავედი. მაშინ პასუხობს სამუელი და ეუბნება, რატომ მესმის სხვისა და ძროხის ბღაველი? და საული რაზე მელაპარაკები ამ წვრილმანებზე? იცი, განა არ გაიგონა, განა არ წავიდა, მაგრამ ისე კი არ გააკეთა, როგორც ღმერთმა უთხრა. ისე გააკეთა, როგორც თვითონ ჩათვალა საჭიროდ. მე ამას ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ეკლესიაში. ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ამას ჩემს საკუთარ მსახურებაში. პირველ რიგში, სანამდე სხვაზე იტყვი, ჯერ შენ თავზე უნდა გამოსცადო ეს რაღაცეები. ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ამას ოჯახის წევრებში. ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ამას ლიდერებში. ძალიან ხშირად შევხვედრი ვარ ამას ყოველდღიურობაში. ერთხელ ერთ პიროვნებას მე მახსოვს, მაშინ რუსთავში ვიყავით და პასტორმა დაიბარა რაღაც ეკლესიაში და უთხრა, აი ეს საქმე გამიკეთეთო. რომ დაუბრუნდით უკან, ის საქმე არ იყო გაკეთებული. ვინც თქვა რომ მე გავაკეთებო, იმას დაუძახეს და ვკითხეთ უბრალოდ. პასტორმა უთხრა, რატომ არ გააკეთე ეს საქმე? პასუხი არ გაინტერესებთ. არ ჩავთვალე საჭიროდ. არ ჩავთვალე საჭიროდ. იცი, თითქოს ეს არ არის დიდი ცოდვა. თითქოს ეს არაფერი არ არის. თითქოს იცი, როცა მე ვამბობ, როცა პასტორი ამბობს ჩემ ცხოვრებაში, რომ ხვალ ვიკრიბებით აქ. მე შემიძლია წავიდე, შემიძლია არ წავიდე. რატო არ წავედი? არ ჩავთვალე საჭიროდ. როცა ვამბობთ, იცი, ბიბლიაში დაწერილია შეიკრიბა ისრაელი როგორც ერთი ადამიანიო. ესე არ იყო, იცით, ესე კი არ იყო, რომ ვიღაცემ მე არ მოვდივარ. მე ხშირად მესმის ეს. ძალიან ხშირად მისმის ეს, ძალიან ხშირად ისმის ეს შემ ცხოვრებაში. მინდა ვისწავლოთ ეს. ცოდვის სათავე ეს არის თვითნებობა. იცი, ყველა ცოდვა სწორედ ეს იწვევს, იცი, ქურდობა, მრუშობა, რა ვიცი, ჩხუბი, არეულობა, ლოთობა თუ სხვა რაღაცა, ესენი ცოდვის შედეგებია. ესენი ცოდვის ნაყოფებია. ცოდვა ის არის, რამაც ეს ყველაფერი გამოიწვია და ყველაფერი გამოიწვია თვითნებობა. მე მინდა ასე. ოჯახები, რომლებიც თვითნებობაზე იქმნება, იმიტომ რომ მე მინდა. ის კი არა ღმერთო შენ რა გინდა? მე მინდა ასე. მე მინდა აქ ჩავაბარო, მე მინდა ეს გავაკეთო, მე მინდა ესეთი რემონტი მქონდეს, მე მინდა ესეთი მანქანა მქონდეს, მე მინდა ეს. ძალიან ცოტა ადამიანი, ვინც ამბობს უფალო, შენ რა გინდა? ძალიან ცოტა ასეთი ადამიანი, უფალს უნდა და მე გავჩუმდები. მე ადრეც თქვი,
და ეს უნდა ვისწავლოთ. ეს ძალიან უბრალოა თითქოს, მაგრამ ძალიან ძნელად გადასალახავი. თითქოს ძალიან უბრალო სიტყვა, ძალიან უბრალო, მაგრამ ძალიან ძნელი არის ამ ცხოვრებაში გადალახო შენი თავი, უარი უთხრა შენს მეს, ჯვარი დაადო შენს თავს და თქვა, ისე კი არა მე როგორც მინდა, არამედ ისე როგორც შენ გინდა. ლოცვაში ამას ძალიან ბევრი ამბობს. ლოცვაში ამას ძალიან ბევრი ამბობს. ხალხო მერწმუნეთ ლოცვაში. კიდე ერთხელ ლოცვაში ამას უამრავი ადამიანი ამბობს. იყოს ისე როგორც შენ გინდაო, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში დიდი ბრძოლა გჭირდება რომ ეს განახორციელო. იმიტომ რომ მე მინახავს შეიძლება ეს უნებლიე, რა თქმა უნდა უნებლიეთ ხდება, არავინ არ წინასწარ დაგეგმილათ ამას არავინ არ აკეთებს. ძალიან ცოტა ასეთი, ძალიან ცოტა მეგულება ის ადამიანი ასეთი გამიზნულად, ბოროტულად აკეთებდეს ამას. მაგრამ დაუკვირდით აბა თქვენ ცხოვრებას და რამდენჯერაც გინდა ნახავთ. მე არ მოვდივარ. მე არ ვიქნები. ერთ-ერთი ჩვენი ეკლესიის მსახური ხუმრობდა, კი არ ხუმრობდა, მოგვიყვა ამბავს, რომელიც მართლა სახუმარო იყო რუსთავში, ამოწმებდა ის და თქვა, ერთმა მომწერაო და გვაჩვენა მესიჯი. ჩემთვის კვირა წმინდა დღე არისო. ჩემთვის კვირა არის წმინდა დღე. ამ კვირას არ ვიქნებიო. ხო მაგარი წმინდა დღეა. იცით? მე მინდა სწორედ ამას გამოვეხმაურო და მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. პირველი რასაც უნდა შევეხოთ ალბათ ეს არის თვითნებობა. ეს არის დანაშაული. ემახსოვს ზაფხულზე, გასული წლის ზაფხულში ქუთაისის ეკლესიის პასტორი, ჩემი სულიერი და ფიზიკური ძმა იყო აქ ეკლესიაში და სწორედ ამ თემაზე ილაპარაკა, თვითნებობაზე, მან ილაპარაკა საულის თვითნებობაზე. ეხლა გამახსენდა უბრალოდ. თვითნებობა არის თავი და თავი, სათავე, ყველა დანაშაულის. ყველა ცოდვის. იმიტომ რომ ის კი არა, რომ ადამიანი იმის ძებნას კი არ იწყებს, რომ შენ რა გინდა უფალო. ადამიანი იწყებს იმის ძებნას, მე რომ მინდა ისე უნდა დალაგდეს. მე რო გადავწყვიტე ისე უნდა იყოს. და ამ დროს კიდე როცა რაღაცას წყვეთ, როცა რაღაცას გადაწყვიტავ, მე ეძებ მხარდაჭერას შენი გადაწყვეტილებებისთვის. იმიტომ გადავწყვიტე ასე. შენ ვიყავი იქ. გახსოვთ ადამს როცა უთხრეს რომ ადამ სადახარ, ის კი არ თქვა რომ ვაი ის გავაკეთე რაც მე მინდოდა და ასე მინდოდაო. შენი ბრალია რომ ეს გავაკეთეო, ღმერთსეუნება. იმიტომ რომ ის ქალი შენ მოიყვანე ჩემ ცხოვრებაში გამიბურღატვინი. რა მექნა ახლა? შენ არ მოიყვანე? ამას წინათ რა თქმა უნდა ეს სახუმაროა. ადვილია ხოლმე ესე ლაპარაკი. ამას წინათ Facebook-ზე წავიკითხე. ღმერთმაო, ნეკნი გამოაცალაო ადამსო, შექმნა ქალი და უთხრაო სულზე გამოგაძრობს. მაგრამ ადამი დგას და ღმერთს ადანაშაულებს. რა ჩემი ბრალია? მე რა შუაში ვარ? კარგი, ღმერთი გადავიდა ქალზე, ევაზე, ეუნება, ეს რა ჩაიდინე? რა ჩემი ბრალია გველი შენ არ შექმენი? შენი შექმნილი არ არის? აი მან მაცთუნა. და მეგობრებო, ეს არის, იცი, ეს არის ადამიანის ბუნება. სულ ყოველთვის ეძებ ვიღაცას. ვიზე გადაიტანო აქცენტი, იმის ბრალია ყველაფერი. აი ის რო არ ყოფილიყო. და ეს არის პატარა ბავშვის თვისება ერთ-ერთი. პატარა ბავშვი ბოდიში და გააფუჭებს და შენ გაბრალის. თითქოს შენ გაეკეთებიოს ეს ყველაფერი. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, მინდა მოგიწოდოთ. დავიჭიროთ ხოლმე აქცენტები. და მე მადლობას ვუხდი ღმერთს, რომ ჩვენს ახალ თაობას, ჩვენს მომდევნო თაობას ეს ესმის. თუ ამაზე ლაპარაკობენ ისინი, ესე იგი მათ ცხოვრებაში კიდევ უფრო დიდებული რაღაცეები განვითარდება და დიდებული რაღაცეები იქნება. იცი, ადვილია შესაწირავი მისცე ღმერთს შენ რო გინდა. და მაგრამ ცოტა რთულია დაიწყო ძებნა იმის შენ რა გინდა. იცი, როცა იმას აძლევ ღმერთს შენ რო გინდა,
ეს არის, იცი, როცა ისე მსახურობ, როგორც შენ გინდა, როცა ისე აკეთებ, როგორც შენ გინდა, ეს არის თვითნებობაზე დაფუძნებული მსახურება, რომელიც არ მთავრდება ხოლმე კარგი შედეგებით. მაგრამ თუ იმის ძებნას დაიწყებ და თუ იტყვი ღმერთო შენ რა გინდა, ხო იცით ამას ძალიან დიდხანს ვლაპარაკობთ ეკლესიაში, ეს არის აბელისა და კაენის მსხვერპლი. აბელი ეძებდა ღმერთს რა უნდოდა. აბელი მიხვდა ღმერთს რა უნდოდა. აბელმა იმ დონეზე დაამყარა ღმერთთან ურთიერთობა, რომ ის საიდუმლო დაინახა რა იდო მსხვერპლში. რატო იყო სისხლიანი მსხვერპლი მნიშვნელოვანი? აბრაამზე წერია, რომ აბრაამიო მოხარული იყო ეხილა ჩემი დღე, იხილა და გაიხარ. როგორ იხილა აბრაამა ქრისტე დღე? სად აბრაამი, სად ქრისტე? მაგრამ აბრაამი მოხარული იყო ეხილაო ჩემი დღე, იხილა და გაიხარა. როგორ იხილა? ღმერთს აქვს თვისება, როცა მასთან მოზიარეობას ამყარებ, როცა მასთან ახლოს მიდიხარ, ღმერთი გიხსნის რაღაცეებს. და აბრაამი, რა თქმა უნდა, გაყვა ღმერთს მსჯელობაში, გაყვა ღმერთს აზრებში, მიუახლოვდა ღმერთს, მასთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა და იხილა ქრისტეს დღე. იხილა რომ ქრისტე მხსნელი მისი წიაღიდან, მისი ერთგულებიდან, მისი მიძღვნიდან ეს იქნებოდა შედეგი ქრისტეს დღისა. და იხილა რომ მის წიაღში ქრისტე დაიბადებოდა. იხილა ეს და გაიხარა. მე დარწმუნებული ვარ, სწორედ ასე ამ მეთოდით აბელმა იხილა, აბელი მიხვდა, რა მსხვერპლი უნდა გაეკეთებია ღმერთისთვის და სწორედ ეს გააკეთა. სწორედ ეს გააკეთა. გასაგებია? ამიტომ მოხედა ღმერთმა მის მსხვერპლს. მე ერთი რაღაცა ვიცი, სანამდე ვილაპარაკებდეთ, რომ აბელის მსხვერპლს მოხედა ღმერთმა და კაენისას არა, ღმერთი არ არის მიკერძოებული, ეს სიტყვა უნდა უთქვათ წინ. ღმერთი არ არის მიკერძოებული. ხედავ რომ ორი მსახური მსახურობს, ერთი ბედნიერია თავის მსახურებაში, მის მსახურებაში რაღაცეები იზრდება, რაღაცეები ვითარდება. მეორე ისე არ გამოდის რაღაცეები. და თითქოს აი ჩანს ღმერთი, აი ამას მოხედა ღმერთმა, ამას არა. მეგობრებო, სანამდე ამას ვიტყოდეთ, რომ იმას მოხედა ღმერთმა და იმას არ მოხედა, ის უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთი არ არის მიკერძოებული. ღმერთს არ ყავს ფავორიტები. მერწმუნედ ღმერთს არ ყავს ფავორიტები. ქვეყნიერებაზე ჩვეულებრივია, მთავრობებს ყავს ფავორიტები. ხელისუფლებს ყავთ ფავორიტები. ამორჩეული ადამიანები, გამორჩეული ადამიანები, ღმერთს არ ყავს ფავორიტები. ღმერთის მადლი, წყალობა, სიყვარული ყველასთვის არის, მაგრამ არიან ადამიანები, ვინც ირჩევენ თვითონ. ძნელი გზა, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია გზა, რომ ღმერთის გულში ჩაიხედო. მიხვდე ღმერთს რა უნდა? აბელი მიხვდა ღმერთს რაც უნდოდა. ენოქს ეწერია, დადიოდა ენოქი ღმერთთან და აღარ იყო. იმიტომ რომ მიიღო გულში მოწმობა, რომ ღმერთს ასიამოვნა, დიდება უფალს. და საიდან როგორ ასიამოვნა ღმერთს? ეს ძალიან ხშირად ადრე ვთქვით ეკლესიაში, ღმერთს რო ასიამოვნო, ბევრს უნდა აწყენიო. სულაც არ არის აუცილებელი ბევრს აწყენიო. მაგრამ ეს პრიორიტეტების დალაგებაა. პრიორიტეტების დალაგება. იცი, მე ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს ვჭირდებით ირგვლივ. ჩვენ გარემოცვას, ჩვენ ოჯახს ვჭირდებით, ჩვენ ვჭირდებით შვილებს, ჩვენ ვჭირდებით ნათესავებს, ჩვენ ვჭირდებით ახლობლებს. და როცა საჭიროებების წინ ვდგებით, იცი, აბელისთვის კაენისთვის, ენოქისთვის, როცა იდგა საჭიროება, მე მაგალითად თუ ენოქზე ვილაპარაკებთ, იყო საჭიროება, მან ყველა საჭიროებაზე თქვა უარი და გადაწყვიტა ჯერის საჭიროება დაეკმაყოფილებინა, რომელიც ღმერთისა იყო. მან თქვა, ღმერთო მე მზად ვარ ეს გავაკეთო. ესაიას წინასწარმეტყველების მე-6 თავში წერია, ვიხილეო უფალი მეფე ყუზიას სიკვდილის დროს, ესაია ამბობს. ამაღლებულ ტახტზე მსხდომი, გავიგონე ხმა ის ამბობს, ვინ მივავლინო, ვინ წარმეგზავნება. ვინ მივავლინო, ვინ წარმეგზავნება, ეს ხმა სულ ყოველ დღე ისმის. ღმერთი ამბობს, ვინ მივავლინო ამ საქმეზე, ვინ წარმეგზავნება. მე რას მიყურებ?
მე არ მცალია. მაგრამ იყო ერთი პიროვნება, ეს თვითონ ესაია იყო, მან თქვა, აჰა, მიმავლინე უფალო. მე მზად ვარ ეს გავაკეთო. იცი, ეს მარტო კათედრიდან კი არ უნდა ისმოდეს, ეს ყოველდღე ისმის შენ ცხოვრებაში, უფალს ყოველდღე აქვს შენთვის შემოთავაზებები. დარწმუნებული იყავი, რომ ეს ასეა. უფალს ყოველდღე აქვს შემოთავაზება. რამდენად ყურადღებიანი იქნები და მოისმენ იმ ნაზ, იმ პატარა იმპულს, პატარა სურვილს. რამდენად ყურადღებიანი იქნები, რომ ის დააფიქსირო და იმის კეთება დაიწყო, რასაც ღმერთი გეუბნება. მეგობრებო, მოდი ღვთიურ ბუნებაზე ვლაპარაკობთ ახლა და კარგი იქნება, რომ ამას კარგად შევეხოთ და ეს კარგად დავშალოთ, მოდი ესე ვთქვათ და გავშიფროთ. როცა ელიას ეცხადებოდა ღვთიური დიდება, თუ გახსოვთ, სად იყო ღმერთი? ჩქამი წერია ძველ ქართულ ბიბლიებში, შეიძლება ცოტა ისეთი რაღაცა იყოს. ახალ თანამედროვე თარგმანში წერია ნაზისიო. ის არ იყო გრიგალში, ის არ იყო მიწის ძვრაში, ის არ იყო ცეცხლში, ის იყო ნაზისიოში. აი თუ ნაზისიო ეს რა არის, იცი, ხმასაც რო ვერ გაიგებ მისას. ოდნავ შესამჩნევი რო არის, აი სულ ოდნავ და იცის რომ დააფიქსირო, ყველაფერი უნდა გათიშო. ყველაფერი უნდა გააჩერო, რომ ის დააფიქსირო. ეხლა წარმოიდგინეთ მდგომარეობა, სახლში ტელევიზორი ჩართული ბოლოხმაზე აწეული, კომპიუტერი ჩართული, სარეცხი მანქანა ჩართული, ეს კიდე რა ვთქვათ, აი სამზარეულოს ატრიბუტები ვთქვათ, ბლენდერი და რა ვიცი, მილიონი რაღაცა, სულ ყველაფერი ჩართული, სულ ყველაფერი ხმაურობს, ტელეფონი გირეკავს, მეზობელი რაღაცაზე გეძახის, იქიდან ბავშვი ტირის, აქეთ და ამ ქარბორბალაში რო ხარ ჩართული. ნაზისიო კი არა, შეიძლება მეგაფონის ხმა ვერ გაიგო. ნაზისიო კი არა, შეიძლება ვიღაცა გაგკიოდეს საიდანღაც და ის საჭიროება არ გაიგო და ვერ გაიგო. ნაზისიო რო დააფიქსირო, ყველაფერი უნდა გააჩერო. ამიტომ ხშირად ჩვენ ამ ქარბორბალას ქმნით ჩვენს ირგვლივ. ჩვენ თვითონ ქმნით ამას, მეგობრებო, მერწმუნეთ. ამას არავინ არ ქმნის, ამას ჩვენ თვითონ ქმნით. ჩვენ სულ არ გვცალია, ჩვენ სულ გვეჩქარება, ჩვენ სულ ვაგვიანებთ. ჩვენ სულ ვიღაცას ვჭირდები, ჩვენ დაურბივართ ამაში. მერე ნერვები გვეშლება რაღაცეებზე. შეგიძლია ხელები ურტყათ და ვიყვიროთ. და ამ დროს იმ ნაზსიოს ის გავლილია უკვე. ამიტომ მერე ვაკეთებთ რაღაცეებს. კაენი რატო გამწარდა, იცით? თქვენ როგორ ფიქრობთ, კაენი რატო გამწარდა აბელზე? არასწორი იყო მისი გამწარება აბელზე, ის ღმერთზე, პირველ რიგში ღმერთზე გამწარდა, მაგრამ ღმერთი რო ვერ ნახა და ღმერთს ვერ მიაყენებდა ზიანს, გადაიტანა ისა ყურადღება თავის ძმაზე. რატო გამწარდა კაენი, თქვენ როგორ გონიათ? ის რაც მიიტანა, რო არაფერი არ ყოფილიყო, არ გამწარდებოდა. მისი მსხვერპლი რო არაფერი არ ყოფილიყო, აი ესეთი ყოფილიყო, სადღაც ქუჩაში რაღაცა იპოვა და ის არ გამწარდებოდა. ეს დიახ, სწორედ ეს არის, რაც მიიტანა ძალიან ძვირფასი იყო. რაც მიიტანა ძალიან რჩეული იყო, მთელი გულით იყო, მართლა გაკეთებული იყო. იცი, ძალიან ძვირფასი რაღაცა იყო და როცა მისი მსხვერპლი არ იყო მოხედული, მაგიტო გამწარდა. გასაგებია? აი ხშირად მეგობრებო, ჩვენ ძალიან ვიხარჯებით. ძალიან დიდ რაღაცა, ვაუ, წვალობთ ამ ქაოსში, ამ ქარბორბალაში, ამდენი გავაკეთე. ამდენი ვიშრომე. კიდე არ არის ეს სწორი? და ეს ხშირად ეს ხშირად საბაბი ხდება ხოლმე და გვაქვს მერე უფლება ვთქვა, რა? კიდე არ მიფასებ ამას? შენ არ მიფასებ კიდე? აი მაგისას მოხედე, ხო? ეგ შენი ფავორიტია, ესე იგი. აი მოკლავ ახლა მაგ ფავორიტს და ვიღა იქნება შენი ფავორიტი, მე ვნახავ. მეგობრებო, სინამდვილეში თუ ვინმეზე უნდა გამწარებულიყო, თავის თავზე უნდა გამწარებულიყო. იმიტომ რომ მან ის კი არ მიიტანა, რაც უნდოდა მისგან. მან ის მიიტანა, რაც თვითონ უნდოდა მისთვის.
მე ძალიან ხშირად მინახავს ჩემ ცხოვრებაში მსგავსი დამოკიდებულება. ძალიან ხშირად. როცა ადამიანები გთავაზობენ, თითქოს უნდათ რომ შენ გაგიკეთონ რაღაცა. მე მახსოვს ერთხელ ერთ პიროვნებას რაღაც თანხა უნდა ეჩუქებინათ მისთვის. და ეუნებიან, ჩვენ გვინდა რომ თანხა გაჩუქოთ, ოღონდ ისე უნდა დახარჯოს თანხა ჩვენ რო გვინდა. იმ პიროვნებამ ის თანხა არ აიღო. მე თქვა მე მაგ თანხას ხელს არ მოვკიდებ. და მე უკვირდათ რატო არ აიღო. ძალიან სწორად მოიქცა რომ არ აიღო. იცით რატომ? მათის კი არ უნდათ რომ ის ეკურთხებინათ, მათ უნდათ რომ თავის სურვილები ეკურთხებინათ საწინამძვილეში. სწორედ ეს არის მეგობრებო, მოდი რატო ვიხსენებ ახლა ამას, რომ ადვილად გასაგები გავხადოთ, რომ ხშირად ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას, ვიხარჯებით. ხშირად ჩვენ რაღაც მსხვერპლს ვიღებთ, ხშირად დროს ვიღებთ მსხვერპლად, ხშირად რაღაცას ვიხარჯებით და მე როცა ვხედავთ, რომ ის ჩვენი შრომა და ის არ იყო ისე დაფასებული, როგორც უნდა ამაზე ვღიზიანდებით. ერთი რამე იცოდე. თუ დღეს დაიწყებ ღვთის წინაშე ძებნას, თუ დღეს დასვავს შეკითხვებს, ღმერთო შენ რა გინდა რომ გავაკეთო? ღმერთო შენ როგორ გინდა რომ გავაკეთო? ამასინათ პატარა დისკუსია ვქონდა და ვსაუბრობდით და ერთი რაღაცა ერთი კარგი ლოცვა ხაშურში ვლაპარაკობდი გუშინ. ერთი კარგი ლოცვა და თუ ამ ლოცვის გაპრაქტიკებას დავიწყებ ჩვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგ შედეგებზე გავალთ. ეს არის ლოცვა. ეხლა რა გინდა რომ გავაკეთო? ოღონდ სანამ ამ ლოცვას დაიწყებ, ეს ლოცვა ყოველდღე არის. შენ უნდა ილოცო ასე, რაც მითხარი გუშინ გავაკეთე, ეხლა რა გინდა რომ გავაკეთო? ასე ლოცულობდა ელია. ასე ლოცულობდა მოსე. ასე ლოცულობდნენ წარმატებული ხალხი. რაც გუშინ მითხარი ის გავაკეთე. ეხლა რა გინდა რომ გავაკეთო? უნდა გქონდეს გაბედულება თქვა ყოველები ესე გავაკეთე, როგორც ნაბრძანები ქონდა ჩემთვის. უნდა გქონდეს გაბედულება თქვა ღმერთო შენ რომ მითხარი ისე გავაკეთე. შენ რომ მიკარნახე ისე წავედი, იმ გზით წავედი, იმ გზაზე დავდექი. არ გადამიხვევია შენი გზიდან. მოსე ლოცულობს ასე, მოსე გვასწავლის რომ ასე ვილოცოთ, როცა მიათეძვდებთ. მეორე ჯულის 26-ე თავის მე-12 მუხლში. ასე თქვიო, ასე ილოცე, არ გადამიხვევია შენი გზიდან. გავიგონე შენი სიტყვა. ქმარმა რა მითხრა და ცოლმა რა მითხრა და მეზობელმა რა მითხრა, ამაზე კი არა. გავიგონე შენი ხმა და არ გადამიხვევია შენი გზიდან. არის ერთი კარგი სიტყვა. მე გირჩევთ ამ კარგ სიტყვას. როგორც შენ გინდა. როგორც შენი ტყვი. იცი ყველა ჩვენთაგან გვაქვს აზრი. ყველა ჩვენთაგან გვაქვს აზრი, შეხედულება. ყველა ჩვენთაგანი ვფიქრობთ, ყველა ჩვენთაგანი ვირჩევთ, ყველა ჩვენთან გვაქვს გემოვნება, მაგრამ არის ერთი კარგი სიტყვა. და მე ვცდილობ ეს სიტყვა ვისწავლო ჩემ ცხოვრებაში. უფალი მოწმობს რომ მე ვცდილობ ამას. შეიძლება მე შემეშალოს, იცი არავინ არ არის შეუშლელი. მე შემშლია, შეიძლება დღესაც შემეშალოს და შეიძლება მომავალში შემეშალოს. მაგრამ დამოკიდებულება რო შემეშლება, მე როგორი დამოკიდებულება მექნება, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. არის ერთი კარგი სიტყვა. თუ ამ სიტყვას ვისწავლეთ, ეს არის როგორც შენ გინდა. მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემი აზრი მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება მომწონდეს და შეიძლება არ მომწონდეს, შეიძლება ვთვლიდე რომ ეს შეცდომაა. არის ერთი კარგი სიტყვა, როგორც შენ გინდა. ისე კი რომ მინდა. იცი, აქ კარგად ჩანს უფალი იესოშიდაც რო ავიღებთ უფალი იესო არ იყო ნახევარ ღმერთი და ნახევარ ადამიანი. ეს თქვენ ყველა მეცით ის იყო სრულყოფილი ღმერთი და სრულყოფილი ადამიანი. იმდენად რამდენადაც სრულყოფილი ადამიანი იყო, მას ჰქონდა აზრები, მას ჰქონდა ფიქრები, მას ჰქონდა სურვილები, მას ჰქონდა ემოციები, მას უყვარდა, ის განიცდიდა. მას ყველაფერი ჰქონდა. ბიბლია ამბობს, რომ ყველაფერში გამოიცადაო. ის არ ყოფილა ინკუბატორის პირობებში გამოჩეკილი.
რომელსაც არაფერი არ შეხებია. არა, ის ყველაფერში გამოიცადა. ყველაფერში გამოიცადა. კი. მაგრამ გენესარეთის ბაღში მისი ლოცვა ნახეთ. მას თავისი შეხედულება საკითხზე. ის განიცდის რაღაცას, ის ამბობს, თუ შესაძლებელია. თუ ჩემს სურვილზე წყდება, მე მირჩევნია რომ ეს ამერიდოს. თუ შესაძლებელია ამარიდეს სასმისი. მაგრამ გადაწყვეტილებას ნახე. ის არ იღებს თავის თავზე, ის ამბობს, მე რომ მინდა ისე იყოს. მე არ მცალია. მე არ მინდა მის გაკეთება. მან თქვა, თუ შესაძლებელია, ამარიდეს სასმისი, მაგრამ ისე კი არა მე რომ მინდა, არამედ ისე იყოს, როგორც შენ გინდა. ის ამბობს ძალიან ხშირად დედამიწაზე ჩემი ნების აღსასრულებლად კი არ მოვედი, არამედ მამა ჩემის. მეგობრებო, ჩვენ ცხოვრებაში ეს არის კლასიკური თემა, რომელიც ჩვენ გვაქვს ბიბლიის სკოლაში. პირველი ეტაპის თემა. 4 თემა არის პირველი ეტაპის. ეს არის ბიბლიის ავტორიტეტი, მკვდარი საქმეებისაგან მოქცევა, ძალაუფლება და მორჩილება. და ზეციდან შობა. ეს თემა ძალიან მარტივია. ჩვენ ყველამ ვიცით, თქვენ დარბაზში მსხდომებმა იცით, რომ ღმერთს ძალაუფლება, როგორც მათესახარების 22 თავში ამბობს უფალი იესო, მოცემული მაქვს მე მთელი. ის არ ამბობს ნაწილობრივი. ის ამბობს, მოცემული მაქვს მე მთელი ძალაუფლება ცაში და დედამიწაზე. ღმერთი ამ ძალაუფლებას ანაწილებს. ამას არის ერთი კარგი საერთაშორისო სიტყვა დელიგირება. დელიგირება ნიშნავს გადაცემას. მაგალითად, რომაელების წერილის მე-13 თავი, პირველი მუხლი, რას ამბობს? ყოველი სული აქ წერია, ყოველი სული. ქართულში კარგად არ არის გადმოთარგმნილი, ყოველი სული. რუსულში თუ წაიკითხავთ, каждая душа. ყოველი სული, იცი, აქ წერია ყოველი ცოცხალი მშვინვის მქონე არსება. მოდი ესე ვთქვათ. თუ განუმარტავთ ამას კარგად, ყოველი ცოცხალი მშვინვის მქონე არსება, ვინ არის მშვინვის მქონე არსება, ვისაც აქვს ემოციები, ვისაც აქვს განცდები, ვისაც შეუძლია გონივრული განსჯა, ვისაც შეუძლია ლაპარაკი, ვინც ფიქრობს და აზროვნებს. აი ამას ნიშნავს ყოველი სული. და წერია ყოველი სული დაემორჩილოს უმაღლეს ხელისუფლებასო. კითხვა. სად არის ახლა ეს უმაღლესი ხელისუფლება? ვის დამორჩილებას გვეუბნება ღმერთი? კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ამ მუხლს მოინიშნავ დღეს კარგად ნახავთ, ყოველი სული დაემორჩილოს უმაღლეს ხელისუფლებას. სად არის ეს უმაღლესი ხელისუფლება? ჩვენ ყოველდღიურობაში, ჩვენ თუ მოვძებნით, ადვილად ვნახავთ უმაღლეს ხელისუფლებას. იმიტომ რომ ღმერთს ეს ხელისუფლება გადანაწილებული აქვს სხვადასხვა სფეროში. ღმერთმა აღჭურვა ძალაუფლებით ვიღაცეები. თუ გახსოვთ, იგივე მე-13 თავში, პავლე მოციქული ამბობს, რომ ხელისუფლებაზე ამბობს, ისო ღმერთის მსახურია ბოროტეულთა დასასჯელათო. მას ღმერთისგან აქვს მინიჭებული ძალაუფლება, მახვილი ძალაუფლება. თუ გახსოვთ ერთი მომენტი, როცა საულე დამასკოში მიდიოდა ქრისტიანების დასაჭერად, როცა დიდი ნათელი მოეფინა, დაბლა დაენარცხა, დაბრმავდა და ხედავდა სინათლეს და ესმოდა ხმა, საულ, რად მდევნი მე? საულე უნევა, ვინ ხარ შენ უფალო? ისე უნდა, მე ვარ იესო, რომელსაც შენ სდევნი. ძნელია შენთვის მახვილის წინააღმდეგ წასვლაო. წვეტის წინააღმდეგ დარტყმა წერია ზოგ თარგმანში. ძნელია შენთვის, იმიტომ რომ შენ ძალაუფლებას კი არ ემორჩილები, შენ ძალაუფლებას დაუპირისპირდი და ძალაუფლებას რომ დაუპირისპირდი, ვინც მახვილს აიღებს, მახვილით ვეკვდება. გახსოვს პეტრეს რა უთხრა ქრისტემ? ჩააგე მახვილი, იმიტომ რომ ვინც მახვილს აიღებს, მახვილით ვეკვდება. იცი რატო იყო პეტრეს მახვილი უკანონო, იცი? იქ დაცვა იყო მოსული. და ის ოფიციალური დაცვა იყო. მათ ჰქონდათ უფლება მახვილის ტარების.
ეს მათი ძალაუფლება იყო. ღმერთს მათზე ჰქონდა ძალაუფლება გადაცემული. გახსოვს როცა პილატე ელაპარაკება ქრისტეს, მე მაქვს უფლება გაგიშვა, მე მაქვს უფლება ჯვარს გაცვა. რა უთხრა ქრისტემ? სწორია, აი აქცენტები დავიჭიროთ, მოდი. ქრისტემ უთხრა, ძალაუფლება ზემოდან გაქვს შენ მოცემული. შენ ვერაფერს ვერ გააკეთებდი ეს მოცემული რო არ კონდეს და რაღაცა მოცემული გაქვს, გააკეთე ის რაც მოცემული გაქვს. როცა პეტრე მახვილი იშიშვლა, პეტრე არც პოლიციელი იყო და არც დაცვა იყო. არავინ არ იყო. ამიტომ უთხრა, ჩააგე პეტრე მახვილი, იმიტომ რომ ვინც მახვილს იღებს, მახვილით ვეკვდება. შენ ძალაუფლების წინააღმდეგ იწყებ კლას, თუმცა ისაც შეიძლება სრულიად სამართლიანად. გასაგებია? მიზეზები ძალიან ბევრიც იყოს შეიძლება. გასაგებია? ამიტომ ეუბნება საულს უფალი, რომ ძნელია შენთვის ძალაუფლების წინააღმდეგ წასვლა. ღმერთს თავისი ძალაუფლება 4 ძირითად სფეროში აქვს გადანაწილებული, დერეგილებული. და ჩვენ როგორც ქრისტიანებს მართებს გამოვიჩინოთ თვითნებობა. ამენ. აბარა, მეორე სიტყვა. გამოვიჩინოთ მორჩილება. პირველი, ღმერთის ძალაუფლება გადანაწილებულია სახელმწიფო სტრუქტურებზე. ეს არის კანონი, ეს არის რამდენიმე ხელისუფლება. ეს არის საკანონმდებლო ხელისუფლება, ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება. ეს არის მთლიანად ვისაც ხელეწიფება, ჩვენ ვიცით რამდენიმე ხელისუფლება, მაგალითად არის სასამართლო ხელისუფლება და ასე შემდეგ. მე როგორც ღმერთის მსახურს და ღმერთის მორჩილს მავალდებულებს ღმერთის სიტყვა, რომ მე უნდა დავემორჩილო. მე მორჩილება უნდა გამოვიჩინო. გასაგებია? მე არ მაქვს უფლება, მე უნდა დავემორჩილო. მაგრამ ერთი რაღაც მინდა გითხრათ. ჯვარი გამოხატავს, ჯვარი არის ძალიან სიმბოლური და ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო. ჯვარი გამოხატავს ორი სახის ურთიერთობას. ვერტიკალური ძელი გამოხატავს ღმერთთან დამოკიდებულებას და ღმერთთან ისე ურთიერთობას, ხოლო ჰორიზონტალური ძელი გამოსახავს ადამიანებთან დამოკიდებულებას და ადამიანებთან ურთიერთობას. მორჩილებაც არის ვერტიკალური მორჩილება, ეს არის ღმერთის წინაშე მორჩილება, ღვთის წინაშე დამორჩილება, ხოლო ჰორიზონტალური მორჩილება, ეს არის ადამიანების წინაშე გამოხატული მორჩილება. წერილი გვეუბნება და ყოველი სული დაემორჩილოს უმაღლეს ხელისუფლებას. ეს არის როგორც ვერტიკალური მორჩილება, ასევე ჰორიზონტალური მორჩილება. ღმერთმა, როგორც ვერტიკალურმა მართველმა, ყოვლის მყრობელმა, თავისი ძალაუფლების დერიგილება მოახდინა ჰორიზონტალურ ადამიანურ სფეროში. ეს არის ხელისუფლება. თუმცა ვერტიკალურ მორჩილებას, ისა ჰორიზონტალურ მორჩილებას, ადამიანურ მორჩილებას აქვს კითხვა როდემდე? როდემდე უნდა დავემორჩილო? რა თქმა უნდა, ბიბლია ამბობს ბოლომდის მომთმენი გადარჩება. იცით, თუ გახსოვთ, პეტრე მოციქული, როცა მღვდელმთავრის წინაშე წარსდგა და მღვდელმთავარმა უთხრა, მოციქულთა საქმეში წერია, აღარ ილაპარაკო ამ სახელითო, ქრისტეზე იყო ლაპარაკი. და მან თქვა, უმჯობესია ღმერთს დავემორჩილო და არა კაცს. და მას ამაში ვერაფერი ვერ უთხრეს. არა და მას ავალდებულებდა წმინდა წერილი მორჩილებას. იცით, როდემდე უნდა დავემორჩილო? იცი როდემდე? თუ ადამიანური მორჩილება კვეთს ღვთიურ მორჩილებას, თუ ადამიანურმა მორჩილებამ გადაკვეთა ღვთიური მორჩილება, თუ შენ ვიღაცა მოგადგა, გინ ხელისუფლება იყოს და გინ ვინ და გითხრა რომ აი უნდა გახვიდე და ეს კაცი უნდა მოკლა, შენ გაქვს უფლება, გამოხვიდი ადამიანური მორჩილებიდან და თქვა მე უმჯობესია დავემორჩილო არა ადამიანს, არამედ ღმერთს. მაგალითად დაწერილია, წმინდა წერილი ამბობს, ქალებო, კაცებისთვის ადვილია ხოლმე ამის ლაპარაკი. დაემორჩილეთო თქვენს ქმრებს, როგორც უფალს ყველაფერში. კითხვა ყველაფერში? ყველაფერში? ყველაფერში. ასე ამბობს წმინდა წერილი. ერთადერთი შეგიძლია არ დაემორჩილო. რაშიდაც შეგიძლია გამოხვიდე ადამიანური მორჩილებიდან. ეს არის როცა
ქმრის მორჩილება, კვეთს ღმერთის მორჩილებას, თუ ქმარმა მოგთხოვა წადი და მეზობელი მოკალიო, არ უნდა დაემორჩილო. იმიტომ რომ ეს ღმერთის მორჩილებას კვეთს. ამ შემთხვევაში ადამიანი გამოდის ადამიანური მორჩილებიდან და გადადის პირდაპირ მორჩილებაში. მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ. ერთი უკუღმართობა მინდა დაგანახოთ რაღაც ამ თემას ისა შევეხეთ. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, მე არავის არ ვემორჩილები ღმერთის გარდა. ეს არის დიდი ცოდვა და ეს არის დიდი შედეგი არეულობი და ჯანყის ბუნებისა. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, იოანეს წერილი. თუ შენი ძმა ვისაც ხედავ არ გიყვარს, როგორ შეიყვარებ იმას ვისაც ვერ ხედავ. ხშირ მე მინახავს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ამბობს, ჩვენ სოფლიო ეკლესიის წევრები ვართ. ასეთი ეკლესია არ არსებობს, ჩემო მეგობრებო. ასეთი ეკლესია არ არსებობს. მე კი იმის თქმა კი არ მინდა რომ სოფლიო ეკლესია არ არსებობს. ასეთი ადგილობრივი ეკლესია არ არსებობს. სოფლიო ეკლესია ადგილობრივი ეკლესიებისგან შედგება. სოფლიო ეკლესია დენომინაციებისგან შედგება, პატარა ეკლესიებისგან შედგება და თუ შენ რომელიმე ეკლესიაში არ ახარ, ვერაფრით ვერ იქნები სოფლიო ეკლესიაში. გამორიცხული არის ეს. თუ შენ არ ემორჩილები ადამიანურ დადგენილებებს, როგორც პეტრე გვასწავლის, ყოველი თქვენთაგანი დაემორჩილოს ადამიანურ დადგენილებასო. რა თქმა უნდა შენ ვერ დაემორჩილები ღმერთს. მაგრამ ადამიანები იმის გამო, რომ თვითონ არიან თვითნებები, გამოდიან ადამიანური მორჩილებიდან და ამბობენ ჩვენ ღმერთს ვემორჩილებით. ეს მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში გაქვს ამის უფლება, როცა ადამიანური მორჩილება, რომელსაც შენ უნდა ემორჩილებოდე, ღვთიურ მორჩილებას კვეთავს. თუ ადამიანურმა მორჩილებამ შენ ისეთი რამე მოგთხოვა, რაც ღმერთის ნების საწინააღმდეგოა. აშკარად ღმერთის ნების საწინააღმდეგოა. მაშინ გაქვს უფლება თქვა, მე არ დავემორჩილები. მე გამოვდივარ ადამიანური მორჩილებიდან და გადავდივარ ღვთიურ მორჩილებაში. ჩემო მეგობრებო, წმინდა წერილს აქვს 4 სფერო დელეგირებული. ეს არის ხელისუფლება, მეორე, ეს არის ოჯახი. ეხლა უკვე ვახსენეთ ახან. ოჯახში ღმერთმა თავისი სუვერენული ნებით ორი უცხო პიროვნებისგან შექმნა ერთი სოციუმი. და თქვა, ეს არის ოჯახი, ცოლი, ქართულში ცოლი წერია წინ, არ ვიცი რატო. ქმარი და ცოლი. და ღმერთმა თქვა, ამ სოციუმში მე აღუჭურვე ძალაუფლებით ქმარი. აღუჭურვე ძალაუფლებით ქმარი. იმან უნდა თქვას ბოლოს სიტყვა. მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და მეორე მხარე უნდა იყოს შემწე, შემთავაზებელი. გასაგებია, მაგრამ გადაწყვეტილებას, როგორც ქრისტე ამბობს, რომ მამაო, მე კი არ ვიღებ გადაწყვეტილებას, შენ იღებ, მიუხედავად იმისა, რომ მე ასე მინდა, იყოს ისე როგორც შენ გინდა, არა ისე როგორც მე მინდა. გასაგებია? როცა ცოლი ამბობს, რომ მე არ მინდა, ეს უკვე ნიშნავს, ის გამოვიდა მორჩილებიდან. როცა ცოლი ამბობს, მე ასე მინდა, ეს უკვე ნიშნავს, რომ ის გამოვიდა ჰორიზონტალური მორჩილებიდან, ადამიანური მორჩილებიდან. გასაგებია, შეიძლება სამართლიანადაც ამბობს. შეიძლება მას გონია, რომ უკეთესი ასეა, მაგრამ ერთადერთი მომენტი, და მე მინდა ეს გავიგოთ. როცა ადამიანს შეუძლია თქვას, რომ არ დავემორჩილები, ეს არის ის, როცა ოჯახში ქმარი ითხოვს ღმერთის ნების საწინააღმდეგოს. ამ შემთხვევაში შეუძლია მეორე მხარეს თქვას, რომ არ დავემორჩილები ამას, მე დავემორჩილები ღმერთს. მესამე სფერო, რომელიც ღმერთმა აღჭურვა, მოახდინა თავისი ძალაუფლების დელეგირება, ეს არის სამსახური. სამსახური, სასწავლებელი. სადაც ჩვენ ვალდებული ვართ, დავემორჩილოთ შიდა განაწეს. ვალდებული ვარ დავემორჩილოთ ჩვენს ზემოქმედებს, ჩვენს უფროსებს, დირექტორებს თუ რა ვიცი ვის. ერთადერთი სფერო, როცა ჩვენ შეგვიძლია არ დავემორჩილოთ, ეს არის ის, თუ შენი დირექტორი გთხოვს, ტყუილი თქვა, მოიტყუო. მაშინ გაქვს უფლება გამოხვიდე მორჩილებიდან, დაემორჩილო პირდაპირ ღმერთს და თქვა, არ ვიკადრებ ამას და არ გავაკეთებ ამას. გახსოვთ ერთი ქალბატონი მივიდა თურმე და ეუნება დირექტორთან არის მისული და ეუნება სამსახური მინდაო და გთხოვ დამასაქმეო, გეხვეწებიო რა, ძალიან მჭირდება ის სამსახური და დამასაქმეო. ამ კაცმა უთხრა, ეს ჩემი საქმე არ არის, კადრების საქმეაო. ადრო
განყოფილებაში გაგზავნო. ყველაფერს ისე ვიკადრებ, ოღონდ ამიყვანეს სამსახურში ესე უნდა. გეხვეწები. ხშირად ადამიანები ასეც იქცევიან. იმის გულისთვის რომ სამსახური არ დაკარგონ, ყველაფერს კადრულობენ. ტყუილსაც კადრულობენ. თურმე ერთხელ სახში ტელეფონმა დარეკა და დედაშვილი არიან სახში. და დედა ეუნება, მიდი უთხარი და უთხარი რომ მე არ ვარო. ბავშვს აიძულებს რომ ტყუილი თქვას. და ეუნება, მიდი უთხარი რომ მე არ ვარ. ბავშვმა იყო ყურმილი და დედიკომ თქვა არ ვარო. ძალიან სწორად მოიქცა. იცი არად გიღირდეს. მაგალითად ზოგიერთ რა ვქნა ეხლა ესე მითხრეს. მე სამსახურს ხო არ დავკარგავ. ჩემო მეგობარო, სიცოცხლეს კარგავ და სამსახურის დაკარგვა უფრო მნიშვნელოვანია? იმხელა ცოდვას იღებ საკუთარ თავზე, როცა იმას ამბობ, რაც არ ყოფილა. და როცა სიცოცხლეს კარგავ, სამსახურის დაკარგვა რაღაც უნდა გიღირდეს. იცით მე ერთი პროცესი ვნახე და ძალიან გამიხარდა რომ არსებობს ასეთი ქვეყნები. ერთი ქალბატონი გაანთავისუფლეს სამსახურიდან. სამსახურიდან დაითხოვეს, ამერიკაში იყო ეს. ის იყო უბრალო კონსულტანტი მაღაზიაში. და უბრალოდ მან არ იკადრა ტყუილი. და მისმა დირექტორმა გააგდო სამსახურიდან. და ეს ქალი განწირული იყო სიღარიბისთვის. უფლება დამცველმა ორგანიზაციებმა შეიტანეს სარჩელი ამ ქალის გამო. და ამ ქალმა 4 მილიონი დოლარი მოიგო. სასამართლომ დაადგინა ზარალის ანაზღაურება მორალური ზიანისთვის. და 4 მილიონი დოლარი გადაუხადა სახელმწიფომ იმის გამო, რომ ის მისი უფლება იყო არ ეთქვა ტყუილი. მისი უფლება იყო არ ეცრუა ღვთისწინაშე. მან თქვა მე ქრისტიანი ვარ. მე ვერ ვიკადრებ ამას. და მან თქვა მე არ ვიტყვი ტყუილს. და თუ გამაგდებთ სამსახურიდან, კი ბატონო, ეს თქვენი ნებაა. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ჯერ კიდევ არსებობს ესეთი რაღაც. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ უფრო მაღალი სტანდარტი და ვთქვათ, მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში, როცა ადამიანური მორჩილება კვეთს ღვთიურ მორჩილებას, მაშინ გამოდიხარ ადამიანური მორჩილებად. მეოთხე სფერო, რომელშიდაც ღმერთს ასევე აქვს ძალაუფლება დელეგირებული, ეს არის ეკლესია. და ღმერთს ეს ძალაუფლება დელეგირებული აქვს მსახურებზე, პასუხისმგებელ პირებზე, პასტორებზე. არა მარტო პასტორებზე და ეპისკოპოსებზე, ყველაზე პასუხისმგებელ პირებზე, ოღონდ ეს საფეხურებრივია. ებრაელების 13:17 მუხლი ამბობს, რომ დაემორჩილეთ თქვენს უხუცესებს, ასე წერია. დაემორჩილეთ თქვენს ხუცესებს, იმიტომ რომ ისინი არიან ანგარიშვალდებულნი თქვენ სულებზე ღვთისწინაშე. რათა აკეთონ ეს არა კვნესით, არამედ სიხარულითო. აქ არ წერია დაგიმორჩილებენ და მოგერევიანო, აქ წერია დაემორჩილეთო. მეგობრებო, იცით რა? არსებობს ერთი კარგი სიტყვა და მე ამას ჩემ თავს ვასწავლი პირველ რიგში. იმიტომ რომ როგორც მათესახარებაშია მოთხრობილი 100-ის თავზე, როცა 100-ის თავი მივიდა ქრისტესთან და უთხრა, ჩემი მონა არისო, ავად და გთხოვ წამოდი და არა, წამოდი არ უთქვია. მან უთხრა, რომ პრობლემა იყო, ჩემი მონა არისო. ქრისტემ უთხრა, წამოვალო. და მან უთხრა, არა ვარ ღირსი, რომ ჩემ სახში შემოხვიდე. მე არ ვიმსახურებ ამას. იმიტომ რომ მე წარმართი ვარ. არა ვარ ღირსი. მაგრამ როგორც მე ძალაუფლების ქვეშ მყოფი კაციო, მე თვითონ ძალაუფლების ქვეშ მყოფი კაცი ვარ და ჩემ ხელქვეით მყავსო ადამიანები, ვისაც ვეუნები წადი და მიდიან, ვეუნები მოდი და მოდიან. და ამიტომ ვიცი მე, თუ შენ იტყვიო, ყველაფერი ისე იქნება, როგორც შენ იტყვი. იმიტომ რომ ვიცი, რომ შენ ძალაუფლებას ემორჩილებიო. გასაგებია? და ქრისტე ამბობს, ნახეთ, შეფასება. ასეთი რწმენა ისრაელშიც არ მინახავსო. რა ქონდა განსაკუთრებული ამ კაცს? სწორად ქონდა დანახული ძალაუფლების და მორჩილების პრინციპი. ძალაუფლება გამომდინარეობს მორჩილებიდან. თუ არა გაქვს მორჩილება, არ ძალაუფლება არა გაქვს და თუ იყენებ ძალაუფლებას, ეს აღარ არის ღვთიური ძალაუფლება, ეს მანიპულირება არის. ძალაუფლება და ამას ჩვენ საკვირაო სკოლაში ვასწავლით, მეგობრებო, და პრობლემა სწორედ ეს არის, რომ ხშირად ეს თემები საკვირაო სკოლაში და ბიბლიის სკოლაში დაგვრჩა.
რეალურ ცხოვრებაში არ არის გამოყენებული. ძალაუფლება, რომელიც არ გამომდინარეობს მორჩილებიდან, რა არის? როგორ? ხმამაღლა ყველამ გაიგო. ეს არის მანიპულირება. მანიპულირება და ეს არის ცოდვა და მანიპულირება ჯადოქრობის ტოლფასია. დაუმორჩილებლობა ჯადოქრობის ტოლფასია. გასაგებია? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იცით, ყოველდღიურ ცხოვრებაში მე როგორც მსახურს ეკლესიაში, მე ძალაუფლების უმაღლესი ფორმა არა ვარ. გასაგებია? მე ღმერთი არა ვარ. ღმერთი არის ძალაუფლების უმაღლესი ფორმა. მე ღმერთი არა ვარ. მე როგორც მსახურს, ჩემს ზემოთ ღმერთს ყავს დაყენებული ადამიანები. და ჩემი ძალაუფლება გამომდინარეობს ჩემი მადდამი მორჩილებიდან. თუ მე გამოვდივარ მორჩილებიდან, ძალაუფლებაც მთავრდება. არანაირი ძალაუფლება არ მაქვს, როცა მე მორჩილებიდან გამოვდივარ. გასაგებია? ერთადერთი, კიდევ ამბობ, ერთ-ერთი კი არა, ერთადერთი მომენტი, როცა მე შემიძლია გამოვიდე ძალაუფლებიდან, ეს არის, როცა ჩემს ზემოთ მდგომი მსახური ჩემგან ითხოვს იმას, რაც ღმერთის ნება არ არის. როცა მისი მოთხოვნილება ეწინააღმდეგება ღმერთის ნებას. პეტრე მიტო გამოვიდა, იმიტომ რომ ის ღმერთის ნებას ეწინააღმდეგებოდა. ქრისტე, რომელიც იყო ქრისტე, იესო, რომლის სახელითაც პეტრე ქადაგებდა, ის უკრძალავდა ამ სახელით არ იქადაგო. და პეტრემ უთხრა, ეს ღვთისნების საწინააღმდეგოა. ეს სულიწმინდის საწინააღმდეგოა. ამიტომ უმჯობესია დავემორჩილო არა ადამიანს, არამედ ღმერთს. მე გამოვდივარ ვერტიკალური მორჩილებიდან და შევდივარ ჰორიზონტალურში. იდება უფალს. ჩემო მეგობრებო, ეს გვჭირდება იმისთვის, რომ რაღაცეები დარეგულირებული იყოს. რაღაცეები სწორად იყოს დალაგებული. იმიტომ რომ ღმერთს აქვს სამყარო შექმნილი ჰარმონიულად. ნახეთ, აი რა ჰარმონიულია სამყარო. ოღონდ ის რატო არის ჰარმონიული? კითხვა. რატოა სამყარო ჰარმონიული? იმიტომ რომ კანონებს ემორჩილება. სამყარო მარადიულ კანონებს ემორჩილება და მიტო არის ის ჰარმონიული. წარმოგიდგენიათ სამყაროში გრავიტაციის კანონი წამითაც რო დაირღვეს. მიზიდულობის კანონი. რა მოხდება, წარმოგიდგენიათ? პლანეტები განადგურდება, ერთმანეთს დაეჯახებიან. რაღაც სასწაული ქაოსი დაიწყება, რაღაც საშინელებები მოხდება. მაგრამ სამყარო იმდენად არის ჰარმონიული, რამდენადაც მას უფალი მართავს მარადიული კანონებით. თუ გვინდა რომ კურთხეული ვიყოთ ამ დედამიწაზე, თუ გვინდა კურთხეული ვიყოთ ამ ცხოვრებაში და ყველა ცხოვრებაში, კურთხევა იცით საიდან მომდინარეობს? გავიგოთ ღვთიური კანონები, გავიგოთ ღვთიური წესები და დავემორჩილოთ მათ. როგორც პიროვნება მე შემიძლია არ დავემორჩილო. იცით, დაუმორჩილებლობა აკრძალული არ არის. მე შემიძლია არ დავემორჩილო გრავიტაციის კანონს. შემიძლია თუ არა? რა თქმა უნდა შემიძლია. მე შემიძლია ავიდე აი იმ კორპუსის სახურავზე გადმოვხტე იქიდან, თქვა რომ არ ვემორჩილები მიზიდულობის კანონს. კანონი კი არ დაზარალდება, მე დავზარალდები. იმიტომ რომ მარადიული კანონები იმიტომ არის დადგენილი, რომ მათი მორჩილებით ადამიანი კურთხევაში შედის. ჰარმონიაში შედის. გასაგებია? ამიტომ თქვა მეორე რჯულის 22 თავში უფალმა, რომ თუ გაიგონებ ჩემ ხმას, ღმერთის ხმის გაგონება ნიშნავს მის მიერ დადგენილი მარადიული კანონების დამორჩილებას. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, თუ გინდა ხელისუფლების არ გეშინოდეს, კეთილი აკეთე და ქებას მიიღებ მისგანო. იცი, საგზაო ნიშნები საშიში არ არის. ვის გეშინიათ საგზაო ნიშნების? არ გეშინიათ? იცი, მე არ მეშინია საგზაო ნიშნების, მაგრამ საგზაო ნიშნები ჩემთვის გაფრთხილებაა, ის უზრუნველყოფს ჩემს უსაფრთხო მოძრაობას და სიცოცხლეს. როცა ინთება წითელი არ უნდა გადახვიდე. იმიტომ არ უნდა გადახვიდე, ის გაფრთხილებს. საგზაო ნიშნები ეს ღვთისაგან დადგენილება არის ჩემი უსაფრთხოებისთვის. თუ არსებობს ფიზიკური საგზაო ნიშნები, არსებობს სულიერი საგზაო ნიშნები.
რომლითაც ღმერთი გვაფრთხილებს ჩვენ. მაგალითად, ლევანმა ილაპარაკა მიათედზე და შესაწირავზე. მიათედი ერთ-ერთი საგზაო ნიშანია. რომელიც მიტო კი არ არის დაყენებული რომ გააპროტესტო. იმიტომ არის დაყენებული რომ დაემორჩილო. და ეს ჩვენს მორჩილებას და ჩვენს დამოკიდებულებას გამოხატავს. თუ დაემორჩილები, კურთხევაში შეგიძღვება ეს. თუ წითელზე გაჩერდები, ღმერთია მოწმე. მე ღამითაც კი როცა დავდივარ ქალაქში და არავინ არ მოძრაობს, წითელზე ვჩერდები. იმიტომ რომ ის წითელი იქ, მაშინ კი არ არის თუ ხალხი არ დადისო. ის წითელი გაფრთხილებაა ჩემთვის. და ვჩერდები. მაგალითად არის ესეთი გზებზე, სადაც გზა უნდა გადაკვეთო, არის ხოლმე ნიშანი stop. ნიშანი stop ნიშნავს იქ უნდა გაჩერდე. კი არ უნდა შეანელო, სრულად უნდა გაჩერდე. და ადრე იცი რამდენჯერმე გამივლია, არავინ არ მოძრაობდა და გამივლია. და ერთხელ პატრულმა გამაჩერა იმასთან, ჰოსპიტალთან. გამაჩერა და მეთქი რა კიდე გავიარე, არაფერი არ იყო. იქ მან მითხრა, კი, გაიარე, არაფერი საავარიო არ გაკეთები, მაგრამ ეს ნიშანი, იქ იყო stop ნიშანი. შენ უნდა გაჩერებულიყავი. შენ არ გაჩერდი. დამკაც დიდი მადლობა გადაუხადე. მე უთხარი, ძალიან დიდ მადლობას გიხდი. მას ეგონა რომ ირონიულად ვეუბნეოდი. მე უთხარი, არა, მეთქი მე ღვთისმსახური ვარ. ნამდვილად მივხვდი რომ შემეშალა. ძალიან დიდი მადლობა და უფალმა გაკურთხოს მეთქი თქვენ საქმეში. დავლოცე ეს კაცი, გაუხარდა, დაჯარიმება აღარ უნდა და მეთქი მე მოვითხოვ რომ დამაჯარიმო. მე მოვითხოვ რომ დამაჯარიმო. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ მე შემეშალა 10 ლარიანით დამაჯარიმა. მახსოვს. ეს მომენტი არასდროს არ დამავიწყდება. მის მერე რომ ვხედავ, მე ვჩერდები, იქ წერია stop, მე ვჩერდები, იმიტომ რომ საგზაო ნიშანი მეუბნება ამას. ჩემო მეგობრებო, რატო ვლაპარაკობ ამას? თუ არის ფიზიკური საგზაო ნიშნები, სულიერებაში და ძალიან ბევრია საგზაო ნიშანი. რაც ცუდია, როცა ადამიანები ხშირად რაღაცის გამო გავბრაზდი და იმიტომ რომ ვიღაცამ ნერვები მომიშალა, იმიტომ რომ რაღაც ისეთი. ჩვენ არ გვაქვს უფლება. გეუბნებით, წმინდა წერილი გვასწავლის. შენი ძალაუფლება პერპენდიკულარულია. ანუ ზუსტად თანაბარია შენი მორჩილების. რამდენად ხარ მორჩილებაში, იმდენია ძალაუფლება. ძალაუფლება, რომელიც აღემატება მორჩილებას, ეს არის მანიპულირება, ეს არის ცოდვა, ეს არის დანაშაული, რომლის გამოც მოვა დრო და პასუხი მოგვეთხოვება.